ისტორიული ცუცხვათის ციხის ნანგრევებთან მისვლა რეაბილიტირებული გზით იქნება შესაძლებელი. გზას რეაბილიტაცია 30 წელზე მეტი არ ჩატარებია და თითქმის სრულად ამორტიზებულია. პროექტის სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება სამუშაოები 2016 წლის აგვისტოში დაიწყო და 2018 წლის იანვარში დასრულდება. საავტომობილო გზების დეპარტამენტის დაკვეთით მიმდინარეობს ორპირის სუცხვათი მღვიმეს 10 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაცია. აღნიშნული მონაკვეთით მივდივართ ისტორიული სუცხვათის ციხის ნანგრევებთან, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ტურისტული პოტენციალის განვითარებისათვის. პროექტის შესაბამისად გათვალისწინებულია გზის საფარის ხელოვნური ნაგებობებისა და არსებული ხიდის რეაბილიტაცია.